როგორ გესმის სიტყვა ტოლერანტობა და რამდენად ტოლერანტულები ვართ? ტოლერანტობა, რაც ნორმალური რამეა, ყველანი უნდა ვიყო ტოლერანტი, მაგრამ იმდენი ბევრი საკითხია, რომ ტოლერანტობა უკვე დანაშაულია და ბალანსი შენ უნდა შენში ეძებო, აი ეს რა არის, რა არის მიმართ უნდა იყო ტოლერანტული, რის მიმართ არა. განსხვავებულის მიმართ შემწყალებლები რამდენად? განსხვავებული თუ დადებითია და ნორმალურია, უნდა ვიყოთ ტოლერანტები. განსხვავებულის მიმართ უფრო ნაკლებად, მე ვფიქრობ, რელიგიურთან დაკავშირებით, რაც და ყველანაირად რა. უფრო მგონია რომ ტოლერანტურები შეგვიძლია რომ ვიყოთ. მაგრამ არ ვართ. განსხვავებულს თუ ხედავთ, ჩაგრავთ ყოველთვის და რაც ძალიან ცუდია ჩემი აზრით. ვართ, მე მგონი, ვართ. ტოლერანტული ვართ. აი, განსხვავებული ორიენტაციის მქონე ადამიანს, განსხვავებული აღმსარებლობის მქონე ადამიანს ადვილად ვიღებთ, ვართ შემწყნარებლები განსხვავებულის მიმართ. მე მგონი შემწყნარებლებიც ვართ, მე ჩემი აზრით. ჩემი აზრით განაცვალე, ვარ შემწყნარებელი. ტოლერანტობა ჩვენ თუ გაკლია და აღარ ყოფილა საშველი, აბა რა ვარ ჩვენო. ნამდვილად ვართ. განსხვავებულის მიმართ შემწყნარებლები ვართ. როგორიც არ უნდა იყოს ეს განსხვავებული. მე მგონია, რა ვიცი, ჩემი პოზიციიდან გამომდინარე გეუბნები, მე ვარ ასეთი და ალბათ ასე მგონია ყველა ესეთი, რა ვიცი. ტოლერანტობა როგორც რასაც ნიშნავს, ისე ნიშნავს, მაგრამ ტოლერანტობა გვაკლია. არა ვართ ტოლერანტული. ცოდნის დაბალი დონეა ამის ანუ ამ თემის ირგვლივ და უფრო მეტ კარგი იქნებოდა თუ დავატრენინგებდით ხალხს, გაუძლიერებდით ხალხს ჩვენ მოსაზრებას და ასე შემდეგ. იცი, მე არა მგონია რომ ტოლერანტობა ჰქონდეთ საქართველოსი ხალხს. გაცილებულია ეს ტოლერანტობა სწორედასთან, არა ტოლერანტობა. დღეს თუ დააკვირდები ერთმანეთის მიმართ ხალხს სიყვარული გაუნელდა და აღარავლენ. თუმცა კი ამბობენ რომ აი ქრისტეს ნაკვალევს მიყვებითო და იმ სიყვარულს რომელსაც იესომ გასწავლა ამას ვავლენთ, მაგრამ რო გადახედო ხო საქმეებს თუ როგორ აზროვნებენ, რა საქმეებს შადიან, ნუ არავლენ რა, არ მიყვებ, არც მიყვებიან და არც ავლენ. ანუ განსხვავებულის მიმართ არ ვართ შემწყნარებლები? არა, შემწყნარებლები ქართულები მართ არ ძალიან შემწყნარებლები ვართ, თავდაბლები ვართ, ასე რომ ვთქვათ, აი როგორც აი უფრო სწორად როგორ გამოვთქვა, საწყლები, ალალმართლები.